გაზათაობა ახდენს დემონსტრირებას, რომ აეხლადათ გადავწყვეტი მომენტი ქუჩებში გასვლისთვის და თუ ახალგაზათაობაც სამუბის არომადგენლები დაკარგავენ ნდობას მათ საკუთარ ქვეყნის მიმართ, ისინი დატოვებენ ქვეყანას, ამ ქვეყანას. ჩვენ მივესალმებით იმას, რომ ეს გახლავთ ნიჭიერი განათლებული ერთგული ევროპული ღირებულებების ახალგაზრდობა, მაგრამ როგორ უნდა შექმნა ნათელი მომავალი საქართველოსთვის ახალგაზრდათაობის გარეშე? მხოლოდ მართლმადიდებლური ეკლესიით, ერთ-ერთი ყველაზე უფრო მჭიდრო მოკავშირისა მართველი პარტიისა, ეცადეთ აბა ამის გაკეთებას. ტვინების გადინება იქნება სრული კატასტროფა თქვენი ქვეყნისთვის. ეს არის ჩემი გზავნილი და კითხვა ყველას ჩვეულებრივი ადამიანისთვის ქუჩაში. მე ვარ მუშათა კლასის წარმომადგენელი. მე ვიცი, რა სურს ამ ხალხს. მათ სურთ პერსპექტივა ბავშვებისთვის, მათ სურთ სამუშაო ადგილები, უსაფრთხოება, მშვიდობა. მაგრამ აი ესეთი გარემოებების თვალსაზრისით ძალიან ძნელია ქვეყნის დაცვა, იმიტომ რომ რუსული იმპერიის მადა, რომ თქვენ შეგსანსლოთ უკრაინის შემდეგ, არის ძალიან მაღალი. და თუ არ გჯერათ ჩვენი, იგივე შეცდომა არ ჩაადინოთ. We never listened carefully to Mr. Putin. ჩვენ არ გვინდა პუტინს დაუხაროთ თავი. ჩვენ უსმენთ ბალტიის, პოლონეთის და სხვა სახელმწიფოების წარმომადგენლებს. When Russia attacked. ამიტომ ვიყავით გაკვირვებული, როდესაც უკრაინაში შეიჭრა სრულ მასშტაბიანად რუსეთი. Moment in Germany, the turning point or the Zeitenwende. This was that moment. წყალგამყოფი მომენტი გერმანიაში, ამაზე ვლაპარაკობდით. ეს შეიძლება დაგვიანებული იყოს. ჩვენ წყალგამყოფი 2008 წელს უნდა შემოგვეყო. არა, გაცილებით უფრო ადრე, 2008 წელს უნდა ყოფილიყო წყალგამყოფი, როდესაც რუსეთმა საქართველოს შეუტია და მოახდინა ოკუპირება 20%-ის თქვენი ტერიტორიებისა. თქვენ უნდა გვასწავლოთ, ჩვენ, მე არ ვარ იმ ხასიათზე, რომ თქვენ გასწავლოთ ჭკუა, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ გვაქვს შეცდომები ევროკავშირში. მე უკვე გაკვეთილი, შესავლილი მაქვს, რა ძალიან მტკივნეული იყო. მოუსმინეთ თქვენ შვილებს, ეს გახლავთ უმარტივესი გზა და შემდეგ მიეცით ხმა როგორც გსურს. ჩვენ წარმოადგენთ პარტიებს. პარტიებს შორის სამართლიანი კონკურენცია დემოკრატიის არსია.